ესეთი ტონის გადასახადები რაც საქართველოში არსებობს, ხვალიდანვე შეიძლება ამის განახევრება. თუ გინდათ ელექტროენერგია საქართველოს აქვს ძალიან იაფი. დაკვირდა, ვერ შეასრულა და განმარტა. წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ის განახევრება სასაცილოდებოდი, რა თქმა უნდა, არ გამოვა და გადაჭარბებულად საუბრობი. რა თქმა უნდა, ვერ გამოვაო, რო ამბობდა საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობდა. ანუ ჩვენთვის, ხალხისთვის და სხვა ბიზნესებისთვის ვერ გამოვა, თორემ საკუთარი ბიზნესისთვის და გამდიდრებისთვის რატომაც არა. სამომხმარებლო ტარიფი მოსახლეობისთვის არის 18, 22 და 26 თეთრი. ასევე ბიზნესის თვალსაზრისით საშუალო შეწონილი არის 30 თეთრი. განსათვალისწინებელია, რომ აქ ითვლება ყველა სახის ბიზნესი, მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობის წარმოება არის სხვადასხვა მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის სტრატეგიული ობიექტები და ასე შემდეგ. თუმცა განსხვავებულია მდგომარეობა ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში, როცა საუბარია ეგრეთ წოდებული ბიტკოინების, ანუ უფასო ფულის ქარხანასთან. ეს არის 8.8 თეთრი. კიდევ უფრო გამდიდრების უნება ოლიგარქი ისე დააბრმავა, რომ საკუთარი შექმნილი მითი, თითქოს საქართველოში ბიზნესი არ აქვს, თავადვე დაამსხვრია, როცა ერთ დროს მისთვის სანდო პარტნიორი გიორგი ბაჩიაშვილი ფულის ბოდიში და მოტეხვაში დაადანაშაულა. ივანიშვილი ამბობს, რომ მან შეძლოდა სახელმწიფოს დაავალა შეექმნა სპეციალური ინდუსტრიული ზონა, რითიც უფასო ფულის ქარხანა საშემოსავლო და სხვა გადასახადებს არიხდიდა. შეძლოდა ეს უფასო ფულის ქარხანა ელექტროენერგიის ცენტრალური მაგისტრალის ქვეშ ააშენა, რითაც დისტრიბუციის და სხვა გადასახადებს არიხდიდა. და ამ ყველაფრის გათვალისწინებით, მაინც ბიძინა ივანიშვილის ბიტკოინების საწარმოს უნდა გადაეხადა 19 თეთრი. თუმცა ბიძინა ივანიშვილმა თავისი ოლიგარქიული არაფორმალური გავლენების საფუძველზე სავარაუდოდ უზრუნველყო მათი საწარმოსთვის 8.8 თეთრიანი ელექტროენერგია, რომელიც საქართველოში არავის არასდროს არ ქონია მსგავსი შეღავათი. ანუ ოლიგარქმა გარდა იმისა, რომ დენის გადასახადი ლეგალური გზით გაიაფა, მერე კიდევ ეს გაიაფებული გაანახევრა და ახლა სწორედ ამ სხვაობის გადახდას ითხოვს. ამან გამოიწვია ის, რომ წელიწადში მხოლოდ და მხოლოდ ელექტროენერგიის მიერ დაზოგილი თანხა შეადგენს 412 მილიონ ლარს. ეს არის დავის საგანი დღეს ბიძინა ივანიშვილსა და ბაჩიაშვილს შორის. ისინი ვერ იყოფენ მოგებას, თუმცა ეს ციფრი, რომელიც შეიძლება გავამრავლოთ ჩვენ სამზე, იქნება დაახლოებით 1.5 მილიარდი ლარი მინიმუმ 3 წელიწადში. ნამდვილად არ არის ცოტა ფული, მილიარდზე მეტი თუნდაც გაუფასურებული ლარი. და ეს გარჩევა, რომ სწორედ ამ დანაზოგ თანხაზია, ამას თავად ივანიშვილის ადვოკატიც ადასტურებს. თავდაც შეშული წამოსულ ან აიღო სესხი დააბრუნა თავის პროცენტით. ეს მტკიცება თავისთავად ტყუილია, იმიტომ რომ საქმეში სხვა ბევრი მტკიცებულება არსებობს, მაგრამ ამ უცხოელი ადვოკატის ლოგიკასაც რო გავყვეთ, სესხის გაცემის დროს ბაჩიაშვილი სესხის ამღებ კომპანიის სტრუქტურაში საერთოდ არ მონაწილეობდა. ანუ არ იყო ამ კომპანიის არც პარტნიორი, არც დირექტორი. შესაბამისად, რა ვქნათ ახლა, რა გამოაცხადოთ, რომ სესხის გაცემის დროს ვინც იყო ნომინალურად დასახელებული ამ კომპანიის პარტნიორად და დირექტორად, ეს პირები ჩავთვალოთ ინვესტორებად? ეს ხო აბსურდული ლოგიკაა. არ მოგესმა, ნომინალურიო. ანუ ვითომ იყო შემოყვანილი ბაჩიაშვილის საქმეში, თორემ ფულიც ივანიშვილის იყო, საწარმოც და ბიზნესიცო. სესხი, რაზეც საუბარია, ბანკ ქართუს გაცემულია. ასე რომ ივანიშვილმა თავისი ბანკიდან ფული თვითონ ისე ხა ბაჩიაშვილზე გააფორმა, მერე ეს ფული სახელმწიფოს გაღარიბების ხარჯზე ამოიღო და ამიტომ ამ ვალის დაფრუნებას საქმეთ არ თვლის. აქედან გამომდინარე, დამატებით ფულს ითხოვს ბაჩიაშვილისგან, რაც მან დენის დაზოგვის ხარჯზე მიიღო. ბიძინა ივანიშვილი უდგება უფრო ქურდულად, შეიძლება ითქვას, ანუ
criminaluri gagebit, ai am proces, da interesebuli iqo, ara imit rom khelshekrulebit აღებული ვალდებულება შესრულებული იყო. Არამედ მიღებული მოგება განაწილებული იყო სამართლიანად. Ანუ ბიძინა ივანიშვილს აქვს პრეტენზია იმაზე, რომ მან ვერ მიიღო ის ჯილდო, ვერ მიიღო ის შემოსავალი, რომელსაც ელოდებოდა. Მუქარაძე საუბრობს თავად ბაჩიაშვილს. Ai ივანიშვილის ადვოკატი კი ქურდულ გარჩევას და მუქარას არ არქმევს, თუმცა საქმის გარჩევას ადასტურებს. მუქარას რაც შეეხება, მე არ ვიცი რა მტკიცებულებები შეიძლება ჰქონდეს ამისი, მაგრამ ჩვენ წერილში ესეც დავაფიქსირეთ, რომ როდესაც გამოიკვეთა, ასე ვთქვათ, ბაჩიაშვილის მხრიდან არაკეთილსინდისიერი ქმედებები და გაჩნდა ეჭვები, ჩემს მარცხუნებელს ჰქონდა მასთან კომუნიკაცია და განუცხადა მას, რომ მას მოუწევდა ამაზე პასუხისგაცემა და აქ დასამალი არაფერი არ არის. ეს არც უნდა იქნეს ახმული მუქარად და არ ვიცი თუ რამე აქვთ წარმოადგინა. Advokatis amchatsinebashi rtuli amosakitkhi ara arom protsesi romelis ekha samartlebrivat aris amoqebuli aris bidzina ivanishvilisvis damatebiti koziri rom dakhorul qars migma gaagrdzelos kurduli garcheva da khondes jibeshi upro magali koziri rom moaghtinos zegavlena misi მართლობის ქვეშ არის სასამართლო პროკურატურა და დაომზიმოს ბრალი და ჩასვას ციხეში. ბრალად მას ეს არ ჭირდება. მას ჭირდება ის ფული, რომელიც უნდა შეხვედროდა აი ამ კორუფციული ანტისახელმწიფოებრივი სქემის შედეგად. შესაძლოა სწორედ ამ მიზეზით სასამართლოზე ბაჩიაშვილს არა წინასწარი პატიმრობა, არამედ გირაო შეუფარდეს. თუმცა ვიძინა, რომ საშიში ადამიანია და საკუთარი ინტერესებისთვის ყველაფერზეა წამსვლელი, ეს საქმეთ უკვე დაუდასტურებია. ივანიშვილისთვის ასეთი მუქარა უცხო ნამდვილად არ იქნება, ვინაიდან ეს არის ადამიანი, რომელიც ერთი წლის განმავლობაში ინახავდა ბედუკაძის ვიდეოებს. ვიდეოებს, რომელშიც ბედუკაძე იყო დამდგმელი რეჟისორი, სცენარისტი, პროდიუსერი, მთავარი შემსრულებელი, მთავარი როლის ანუ დადგმული იყო, ხო, ეს ბედუკაძის მიერ, რუსეთის აგენტის მიერ, აი რეალური აგენტის მიერ დადგმული ვიდეოები იყო, იმიტომ შევახსენოთ მაყურებელს, რომ ბედუკაძე მე დააჯილდოვეს მოსკოვში ამ ვიდეოებისთვის, რომლის მეშვეობითაც ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, აი ამ ვიდეოებს ერთი წელი აჯდა. მე მან გამოიყენა 9 თვის ბავშვის სასწაულებრივი მკვლელობა იმისთვის, რომ მოსულიყო ხელისუფლებაში, ხო, ვიღაცამ ბავშვი ჩააგდო პირთამდე სავსე, წყლით პირთამდე სავსე ქვევრში, თავზე დააფარა ამ ქვევრს და მე ორგანიზებულად დადგა და გააღვივა ისტერია ამ რაღაც უდიდეს წარმოუდგენელ ტრაგედიასთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ადამიანი, რომელსაც ვიღაცამ უთხრა, ეროსი კიწმარიშვილმა უთხრა, სანამ რუსეთზე, სანამ რუსთავიორზე ილაპარაკებ, თვალებში ჩამხედეო. და რამდენიმე კვირის შემდეგ მას ვიღაცამ თვალებში ჩახედა. ოღონდ მანამდე ეროსი კიწმარიშვილი ჩავიდა, სათვალთვალო კამერა შეატრიალა, ღვედი გადაიჭირა, მანქანა დაქოქა, სინათლეები აანთო. და ამ დროს რატომღაც თავი მოიკლა. თქვენ გჯერათ, მე არ მჯერა, არავის არ ჯერა. ეს მაგრამ პროკურატურამ გადაიღო რაღაც მულტფილმი და გითხრა, რომ ეროსი კიწმარიშვილმა თავი მოიკლა. ჩვენ ქვეყანაში ივანიშვილის მოსვლის დღიდან დაბრუნდა შეკვეთილი მკვლელობები. მე შემიძლია ჩამოთვალო არა 1, 2 და 10 მკვლელობა, ბოლო იყო ბიზნესმენ ლევან კაჭაროვას მკვლელობა. ამ შემთხვევაში ჩვენ ხელს ვერავისკენ ვერ გავიშვით, მაგრამ ეს იქცა ქვეყნად, სადაც შეკვეთილი მკვლელობები არის ჩვეულებრივი მოსული რუტინული ფაქტი, ყოველდღიური, ისეთივე როგორც იყო რუსეთში. როდესაც ივანიშვილი ცხოვრობდა, შეულობდა ფულს და ემზადებოდა საქართველოს ხელში ჩასაგდებად, ხო? არ უნდა დაგვაუწყდეს ბიძინა ივანიშვილის პირადი ჯიბის ფილოსოფოსის მორიგი წერილი, სადაც ტრადიციულ ანტიამერიკულ ბოდვით აშლილობასთან ერთად ღია მუქარაც გაისმა. გუშინ მოვისმინე ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლის განმარტებები გიორგი ბაჩიაშვილის საქმესთან დაკავშირებით, რამაც ჩემთვის ბევრ ამის მოფინა ნათელი. როგორც იცით, ყურადღებით ვაკვირდებოდი კრედიტ სუისის მიერ ბიძინა ივანიშვილის ანგარიშის ძარცვის საქმეს და საზოგადოებას დეტალურად განუმარტეთ, თუ როგორ აქრობდა ბანკის თანამშრომელი. პატრის რესკუდრონი ამერიკელების დავალებით თანხებს ივანიშვილის ანგარიშიდან. როგორ იღებდა ის ამისათვის პრემიებს ბანკის მენეჯმენტისგან. როგორ გაატარებინეს რესკუდრონს რამდენიმე წელიწადი ციხეში. ციხიდან ვადაზე ადრე გათავისუფლების შემდეგ კი როგორ იპოვეს ის ტყეში ჩამოხრჩვალი. ასე მუქარებით, მათი შესრულებით და შეთქმულებების ძებნით ივანიშვილი საქართველოს ხელში ჩაგდების მე-11 წელს იწყებს. მართლა პარანოიდალური და შიზოიდური მანიაკალური ვნებებით ახსავს ადამიანი, უკვე თავისავად პოლიტიკური
arierii sunt mai multe. Dar să spun suah rode, băi, mi-am arătat. Cuvela naieri logica, amaze metcolips. Geopoliticuri, istoriuli, samhedro, politicuri. Rusetii marțchte, băi. Ruset gamosavali arac. Ruset avșele băgat. Eni tauzare, ma sast sau magadar. Chinos, rogor tăcemți pomară. Maz gamarju băi, ruzari. Am pânzlegi gansa kutrebit, sa gangașua, sa cartelos hovelgriuri, mibma Kremlze. Amașiki sam suharod aktiura da, chartulim schvelui cartului biznesis nazii. Tabazro economic ar mușaobs, rodesat tanebari concurenții arari, concurenții șezgudui scharze, hteba, evieto de vult, acorțineva, helisuplebis, tam schvelui biznesis, rații ce au schidat la gaune șezgudul concurenție, ce s-au însat nu hoare vlebis, tu zgazdi procente, zgazdi paseps, ca oare se buharis, da ase șemdec, da ase șemdec, holo RTU-ul lebi, amaze, rat fondam, didr de bian. Concurenția rog arariz, kidev ertis savara udo informația adasturebs. Eronului bankis hopili uprosis da udasturebeli informații. Liberty bankis akciebi dagiravebulia TBC-s da sakartvelos bankshi Liberty's plobelis kerdzo seskistvis. Pensiebis gamcemi bankis plobeli ki Irakli Rukhadze, telekompania Imedis plobelia. Tu dădăstur darom martla cidi dit mesame banki, Liberty Bankis acție, bitagirave buliari, TBC-s da Sakartvelos bankshi, Liberty Bankis mplobelis piradi sesqi sasargeblot, es aris dargova rogorc etikuri standardebis, aseve konkurentsiis monopolis da ase shemdeg, manshi razze saubrobt. Kho es aris zustat, rotsa saubrobt kartelze, rotsa saubrobt tsiteli khazebis gadalakhvaze, rats sabolo jamshi meri aisakheba im gazdil ganakvetebze, sesxebzets, sakomisioebzets, savaluto kursebzets da qvelaperze, kho ai es aris is rats akhasiatebs chamurchenil ar shemdgar kveqanas rogorebits ari ყველა ეს ქვეყანა, რომელიც რუსეთის ორბიტაზე ჩერდება. Მსგავსი კარდელური გარიგებები იმის გარანტიაა, რომ მხოლოდ ოლიგარქიასთან დაახლოებული მსხვილი ბიზნესი გამდიდრდება და საშუალო დამოუკიდებელი ბიზნესი ვერ განვითარდება. ქვეყანაზე მართვის ხელში ჩაგდებიდან მე-11 წელს უკვე ღიად და დაუფარავია, რომ დიდი ქველმოქმედი 16 ხაიშულსაც კი რომ შეადარეს, სინამდვილეში პარანოიით შეპყრობილი ფულის მოხუჭის მანიით დაავადებული რუსი ბიზნესმენია, რომელსაც საქართველო მხოლოდ საკუთარი აქტივების დასაცავად სჭირდება.